აწყურის დამეწყრილი ზონის შესახებ დღეს ერთსულოვნება საზოგადოების უფლებებისთვის ახალციხის ოფისის წარმომადგენლებმა საკუთარი დამოკიდებულება გამოხატეს. მათი თქმით, აწყურში მოსახლეობის მდგომარეობა დღითიდღე უარესდებაზე მდგომი ორგანოებიდან კი ამ დრომდე ყურადღებას არავინ აქცევს. ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით, თუ კი კვირის ბოლომდე ზემდგომი ორგანოები დამეწყრილ ზონასთან დაკავშირებით რეაგირებას არ მოახდენენ, მათი ცენტრალური ოფისი მთელი შემადგენლობით სამცხე ჯავახეთს ესტუმრება. იმ შემთხვევაში თუ კიდევ არანაირი ცვლილება არ იქნება, რაც ხდებოდა 2-3 წლის განმავლობაში ფაქტურად ამ ხალხის გარშემო, მომავალ კვირას ერთსულოვნება საზოგადოების უფლებებისათვის მთელი შემადგენლობით ესტუმრება ახალციხის და საერთოდ მესხეთ ჯავახეთის რეგიონს. ჩვენ ვიზიარებთ ამ ადამიანების ბედს მასთან დაკავშირებით, რომ თუნდაც თვითონმა ჩვენთაგანმა წარმოვიდგინოთ, როგორია დანგრეულ სახლში ცხოვრება. დღევანდელ კონფერენციას აწყურის დამეწყრილი ზონის მაცხოვრებლებიც დაესწრნენ. მათი თქმით, აღნიშნული პრობლემის შესახებ უკვე წლებია ყველა უწყებას აცნობეს, თუმცა დახმარება არავისგან მიუღიათ. ადგილობრივების განმარტებით არასამთავრობო ორგანიზაციისგან მათ დაპირებაც მიიღეს, რომ არსებული პრობლემის შესახებ ისინი სახელმწიფო უწყებებს რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ჩამოვედი, რომ დამიძახეს პრესკონფერენცია იყო ქალბატონი ქეთინო ხმალაძემ. ყველა კმაყოფილებით გვიშვებდნენ, მაგრამ არაფერი რეაგირება არ ყოფილა. ეს შეგვირდა ისეთი იმედიანი სიტყვებით გვიშვებს, რომ ყველაფერი რიგზე იქნება, როგორც საჭიროა. ერთსულოვნება საზოგადოების უფლებებისთვის ხელმძღვანელი ქეთევან ხმალაძე ირწმუნება, რომ აწყურის მდგომარეობის შესახებ ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ახალციხის მაჟორიტარ დეპუტატს მიმართეს. მისივე თქმით, ვაჟა ჩიტაშვილმა განმარტა, რომ დამეწყრილ ზონაზე პარლამენტი დოკუმენტაციასა და დასკვნას კვირის ბოლომდე დადებს. აღნიშნულთან დაკავშირებით ახალციხის მაჟორიტარმა დეპუტატმა ზემდგომ უწყებებში საკითხი 4 თვის წინ დააყენა. უფრო მეტად საწყენია, როცა ქართლში სახურავები გადახადა რამოდენიმე სახლს, მთელი მთავრობა გამოვიდა ადგილზე, დაითვალა ზარალი და ზიანის ანაზღაურებას დაპირდნენ მოსახლეობას. უკვე 4 თვეა წერილების მიწერ-მოწერის რეჟიმში პასუხები პირადად შეხვდი ყველა სამინისტროს, ვისაც კი ეხებოდა, ყველა დაპირდა, უარს არავინ არ ამოს, მაგრამ დღესდღეობით რა ქმედითი ღონისძიებები და გადადგმული ნაბიჯები არ ჩანს. აწყურში სტიქიის პირველი ნიშნები 2 წლის წინ გაჩნდა. მეწყერის შედეგად დაახლოებით 13 ოჯახი დაზარალდა. დაინგრა მათი საცხოვრებელი სახლები, დაიხოცა პირუტყვი. დასახლების მაცხოვრებლები ცენტრალური ხელისუფლებისგან დახმარებას უკვე წლებია ითხოვენ. თუმცა ამ დრომდე მათთვის კომპენსაცია მხოლოდ ადგილობრივმა ხელისუფლებამ 3 თვით გამოყო. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ამბობენ, რომ აწყურის ტერიტორიის შესასწავლად სამინისტროს სპეციალური კომისია მუშაობს, რომელიც მდგომარეობას ადგილზე გაეცნობა და ადგილობრივების კომპენსაციას განსაზღვრავს.